მას შვილთან საუბარი აღარ შეუძლია. ის რეანიმაციაშია, სხეული კათედერებით აქვს დაფარული. 37 წლის გიორგი მძიმე ოპერაციების შემდეგ სიცოცხლისთვის იბრძვის. მისი დედა მარინე იტალიიდან დაბრუნდა. ყველაფერი მიატოვა, რომ შვილის გვერდით ყოფილიყო. იგი გიორგის აქ მწვავე პანკრეატიტი ოპერაცია გაუკეთეს მეხუთეჯერ და გადამიჭეს ჩინში. ახალგაზრდა ადამიანს ეს ავადმყოფობა მოულოდნელად დაემართა. გიორგი არ სვამდა, არაჯანსაღ ცხოვრების წესს არ მისდევდა. ის კეთილი იყო მშვიდი, ოჯახის შექმნაზე ოცნებობდა და უცებ ტკივილი, ოპერაცია, რეანიმაცია და ახლა სიცოცხლესა და სიკვდილს შორის არის გაჭედილი. საავადმყოფოში გატარებული თითოეული დღე 900 ლარი ღირს. ფასი, რომლის გადახდაც მის დედას აღარ შეუძლია. ოჯახი დაღლილია, მხოლოდ ჩვენი იმედი აქვთ. გთხოვთ დაეხმარეთ გიორგის, რომ იცოცხლოს. მისი გადარჩენის ფასი ფული არ არის, ფასი სიცოცხლეა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.